Ილია ჭავჭავაძის დრამატულ თეატრში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები სავარაუდოდ ორი წლის ვადაში დასრულდება. პროექტის მიხედვით თეატრის შენობის ფასადს და სკამებს რესტავრაცია ჩაუტარდება, ამასთან სპეციალისტები შენობას ავთენტურობას აღუდგენენ. გარემონტდება საგრიმიოროები და თეატრის ადმინისტრაციული ნაწილი. მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები არჩილ ხაბაძემ და გიორგი თავამაიშვილმა მოინახულეს. მთავრობის თავმჯდომარის განმარტებით თეატრის რეაბილიტაციის ხარჯებს თლიანად ქართულ ჯგუფი დააფინანსებს. ჯამში თეატრის რემონტი 8 მილიონი ლარი დაჯდება. დღესვე ხაბაძემ და თავამაშომა ახალი სცენის შენობაც მოინახულეს. ვიდრე დრამატული თეატრის რემონტი დასრულდება, მანამდე სპექტაკლები სწორედ ამ სივრცეში დაიდგმება. 100 მაყურებელზე გათვლილი ახალი სცენის მოწყობისთვის რესპუბლიკური ბიუჯეტიდან 240,000 ლარი გამოიყო. მინდა პირველში დავფიქსირონ, რომ 2013 წელს ბათუმ ბიზნეს სტუმრობის დროს ბათუმში ჩვენ დავათვალიერეთ თეატრი და მაშინ დაიგეგმა მისი რეაბილიტაცია, რომელსაც განახორციელებდა ქართულ ფონდი. უკვე წელს დაიწყო პროექტის განხორციელება. პროექტი უკვე დასრულებულია, შიგნით სამუშაო ფრონტი ხედავთ, რომ გაშლილია. როგორც მოგეხსენება, დრამატული თეატრი წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს, ის იყო საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში. ძალიან სასიხარულო ფაქტია, რომ დღეს მიმდინარეობს მისი რეაბილიტაცია. რა თქმა უნდა, პროცესი შეთანხმებულია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოსთან, საბჭოს მიერ იქნა გაცემული ნებართვა. ამ სარემონტო სამუშაოებზე შუალედური ანგარიშები ყოველთვის დროულად არის წარმოდგენილი. იყო სურვილი, რომ ყოფილიყო შედარებით მცირე ფორმატის სივრცე, სადაც მოხერხდებოდა ესეთი ექსპერიმენტალური ხასიათის სპექტაკლების დადგმა. ჰქონდა რამოდენიმე ვარიანტი, მაგრამ ერთ-ერთი მათ შორის აი მოვიაზრეთ ახალი სცენის შექმნა, რომელსაც პირდაპირ უნდა გითხრათ თავიდანვე მხარი დაუჭირა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ და მოხერხდა ბიუჯეტში ამ თანხის 240,000-ის გაწერა.